საპირე თეში მუშაობას განაგრძობს მეცხრე საინფორმაციო სამსახური ეს არის ახალი სამზისობო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა ამ წუთებში საგანგებო ბრიფინგს მართავს პრეზიდენტის პრესპიკერი ამ ბრიფინგს ჩვენ ოდნავ მოგვიანებით ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში მანამდე კი მესტიიდან სპეცრაზმი უკვე გაყვანილია წუხელ გვიან ღამით სოფელ იფარში ადგილობრივებსა და იფარის რწმუნებულს თამაზ გულბანს შორის მომხდარი ინციდენტის შემდეგ გამგებელმა პოლიცია გამოიძახა პოლიციის ხუთი პიკაპი გამგებლის სახლთან მთელი ღამის განმავლობაში პატრულირებდა. მოსახლეობა დაშინების ფარტებზე საუბრობს ადგილობრივების განცხადებით ერთი კვირის წინ მსგავსი ფარტი კვლავ დაფიქსირდა. მოსახლეობას და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის დაპირისპირების მიზეზად მოსახლეობის ოპოზიციური განწყობა სახელდება. თუ ეს ინციდენტი არ მომხდარა გუშინ არ დაწყებულა ეს დაიწყო ერთი დაახლოებით ერთი კვირის 10 დღის წინ მოხდა მთვრალ პოლიციელებსა და მოსახლეობას შორის დაპირისპირება და ის გრძელდება დღესაც ბიძინა ივანიშვილი საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავას იწყებს ქართულოცნებაში განმარტავენ რომ ბიძინა ივანიშვილის დაცვა საერთაშორისო იურიდიულმა კომპანიამ სტადენმა ითავა რომლის ვაშინგტონისა და ლონდონის ოფისების წარმომადგენლები საქართველოში რამდენიმე დღის წინ იმყოფებოდნენ მაია ფანჩიტიძის განცხადებით ივანიშვილის უფლებების დასაცავად შეირჩა საერთაშორისო სასამართლო ინსტიტუტი მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრი სასამართლოს დებულების შესაბამისად სტადენმა ივანიშვილის სახელით მომზადა იურიდიული დოკუმენტი უკანა ნელი შეტყობინება დავის შესახებ. დავის დაწყებაზე შეტყობინება საქართველოს პრეზიდენტმა და იუსტიციის სამინისტრომ გუშინ მიიღეს. და ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ სახელმწიფო კანცელარია, სადაც პრეზიდენტის პრესპიკერი ბრიფინგს აღარ გამოვიდა. არჩევნები დაინიშნა და ის პურიას იგივე ილეთი რაც პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ოქტომბრის არჩევნები კიდევ ერთი გასტური იქნება ქართული დემოკრატიის სიმწიფისა და სიცოცხლის უნარიანობის გადაიდგმება უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ჩვენი სახელმწიფოებრიობის შემდგომი გამტკიცების გზაზე. აქვე საქართველოს პრეზიდენტი მოუწოდებს ყველა მოქალაქეს აქტიური მონაწილეობა მიიღოს ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის ამ უმნიშვნელოვანეს პროცესში. მადლობთ ყურადღებისათვის. ეს ხო პირდაპირი ჩართვა სახელმწიფო კანცელარიიდან პრეზიდენტის პრესპიკერმა არჩევნების თარიღი დაასახელა საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტში კი აცხადებენ რომ მათთვის უცნობია გახდა თუ არა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი ბიძინა ივანიშვილის შემოწირულობა ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით ინსტიტუტის სამართლებრივი გზით ბრძოლას აპირებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 217 მუხლის თანახმად ინსტიტუტს უფლება არ აქვს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩიროს შესაბამისად პროგრეს ბანკში ინსტიტუტის საბანკო ანგარიშების ყადაღის მოხსნის საკითხი გაურკვეველია. დაყადაღების გამო ინსტიტუტს გაუჩნდა დავალიანება ვერიხდიერ კომუნალურ გადასახადებს, სატელეფონო და ინტერნეტის მომსახურების საფასურს. შემოსავალი დაკარგა ინსტიტუტის 22 მუდმივმა და 12 დროებითმა თანამშრომელმა. ანგარიშების დაყადაღების შესახებ გადაწყვეტილება ინსტიტუტს არც წერილობით და არც ზეპირი ფორმით არ მეუღია. შეგახსენებთ, თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 25 ივლისს ინსტიტუტის ანგარიშებს პროგრეს ბანკში ყადაღა დაედო ინსტიტუტის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ცია დაიცავს. მაესტროს მხარდამჭერი მორიარცია პრეზიდენტის სასახლესთან გაიმართა მაესტროს დირექტორმა ილია ჭიჭაბიძემ და მედია ჯგუფის წარმომადგენლებმა რეზიდენციაში სატელიტური თებში დატოვეს რომელსაც წინა არციაზე მედიის წარმომადგენლებმა და არციის მონაწილეებმა საკუთარი ხელმოწერით მაესტროსადმე მხარდაჭერა გამოხატეს ამი ჟურნალისტებს სურთ პრეზიდენტს შეახსენონ რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი რამოდენიმე დღის წინ რუსთაველზე პარლამენტის წინ ჩავატარეთ აქცია, სადაც მოვითხოვეთ უკანონო დაყადაღებული მაესტროს სატელიტური ანტენების ყადაღის მოხსნა. იქვე აქციაზე წამოვიდა ბატონილაშასგან იდეა, რომ ავტოგრაფებით გადაგვეცა თებში პრეზიდენტისთვის და დღეს მოვიტანეთ ის თებში, რომელიც გამომზადეთ რუსთაველზე, მოვაწერეთ ხელი ჩვენ სამახსოვროდ და დღეს გადავცემთ. ჩვენ მოუწოდებთ პრეზიდენტს, რომ
იზრუნოს იმისათვის, რომ მოიხსნას ყადაღა და ის როგორც წესით, კონსტიტუციით გარანტი ადამიანის უფლებების პირველ რიგში ის არის ვალდებული დაიცვას მოქალაქეების უფლებები. მოქალაქეების უფლებები მიიღონ ინფორმაცია სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მედიებიდან. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ტელეკომპანია მეცხრე არხის გენერალური დირექტორის რახა ბერქაურის განცხადებას პასუხობს, რომლითაც წინასაარჩევნო პერიოდში კანონით დაჭისრებულ ვალდებულებებს ეხება. რახა ბერქაურის განცხადებით კომისიის გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ტელეკომპანიებმა თავად უნდა მიმართონ საკაბელო ტრანზიტორებს და მხოლოდ ამის შემდეგ ერთმანეთ არხის პაკეტში ჩასმის ვალდებულება არასწორია. მისივე თქმით, ტელეკომპანიებისთვის ხელმისაწვდომი არ არის საკაბელო მაუწყებლობის სია, რაც დააჭიანურებს სავალდებულო არხების ჩართვის პროცესს, რაც სიმართლეს არ შეესაბამება ნათქვამ ეროვნული კომისიის განცხადებაში. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ ტელეკომპანია მეცხრე არხისთვის მიწოდებული საკაბელო ტრანზიტორების სია არაზუსტია. მეცხრე არხმა მარეგულირებელი კომისიის მიერ მიწოდებულ მისამართებზე DHL-ის მეშვეობით საკაბელო ტრანზიტორებს წერილობითი მიმართვა გაუგზავნა. თუმცა რეგიონებში მითითებულ მისამართებზე საკაბელო კომპანიების ნაცვლად ზოგ შემთხვევაში საბავშვო ბაღი, ზოგანკი საცხოვრებელი სახლები აღმოჩნდა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბეთაური აცხადებს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას DHL-ისგან მიღებულ პასუხ გადაუგზავნიან, სადაც ნათლად ჩანს, რომ მათ მიერ მიწოდებული საკაბელო კომპანიების მისამართების შეცდომითაა მითითებული. პარადოქსია ხო, საქართველოში DHL-ი თუნდა დააგზავნო საკაბელო ოპერატორებთან წერილი. დავაგზავნეთ ყველა საკაბელო ოპერატორთან, რეგიონალურთან, სხვათა შორის იმ სიის და იმ მისამართების მიხედვით, რაც მოგცა მარეგულირებელმა. და უკვე DHL-ისგან გვაქვს უკან დაბრუნებული 8 წერილი და DHL-ის ასე ვთქვათ განმარტებები ამ წერილებზე, რომ ზოგან ბაგაბაღი, საბავშვო ბაღია, ზოგან რა ვიცი ფერმა, ზოგან სხვა რაღაცა. ანუ არ იძებნებიან ამ მისამართებზე ეს საკაბელო ოპერატორები, რასიაც მოგცა ჩვენ მარეგულირებელმა. ანუ ეს არის ხელოვნური პრობლემები, რომელსაც ამ შემთხვევაში ხელისუფლება მარეგულირებლის სახით უქმნის მაუწყებლებს აი ამ მიღებული კანონის საფუძველზე. პარისახოში მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებული 5 პაციენტი მცხეთაში ჯეო ჰოსპიტალის კლინიკაში რჩება. დანარჩენები კი თბილისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. კლინიკაში მოთავსებული პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ის დაშავებულები, რომლებსაც თავის ტრავმა ჰქონდათ, მიღებული თბილისში არიან გადაყვანილი. ჩატილიდან თბილისისკენ მომავალი მიკროავტობუსი გუშინ საღამოს 9:00-ში 60 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. ავტოსარძრავი შემთხვევა პარისახოში სოფელ ხახმათთან მოხდა. მიკროავტობუსში 16 ადამიანი იმყოფებოდა, მაგრამ 4 ადგილობრივი, 12 კი თბილისის სიდან ექსკურსიაზე იყო ჩასული. დაშავებულები არიან თბილისის 53 სკოლის 12 კლასის კურსდამთავრებულები და მათი სამი პედაგოგი. მდგომარეობა ძიფი დამაკმაყოფილებელია ყველაზე. დღეს დილას გადავიმეორე ანალიზები. პასუხებს დაველოდებით ახლა ცოტა ხანია და სავარაუდოდ 5 დღეს გავწერთ ბინაზე რეკომენდაციებით. სერიოზული დაზიანებები არ არის. ერთ პაციენტთან არის ეჭვინ რაღაც მარილის მოტეხილობა, რომელსა შემდგომ უნდა დამატებითი კვლევები. ანუ სტაციონარში გასაჩერებლები ეხლა ამ ეტაპზე ეს პაციენტები არ არის. პრეზიდენტი ბუდაბარში მიხელ სააკაშვილი გუშინ ღამის 4 საათზე ბუდაბარს პირად დაცვასთან ერთად სტუმრობდა. ახლომდებარე პერიმეტრზე სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირებიც იყვნენ დაალაგებული, რომლებიც ჟურნალისტებს გადაღების საშუალებას არ აძლევდნენ. ხელი გაწიენთ და კამერას ხელი გაუშვით. ხელი გაიდე რა კამერა, დაიდე. გიმძანდები. გიმძანდები. გიმბრძანდები, მითხარ. არ არის ფეისი. ნუ მეჭიტავ, ტიკო. არ გეჭიდავ, დაიდე კამერა. არ არის. გიმძანდები. დაიდე კამერა. ვიხარ. არ არის ფეისი. ვიხარ, რატომ მიშლი გადაღებაში? სისხლის სამართლის დანაშაული. ვიხარ. კამერა დაიდე. დანაშაულია ეხა თქვენ. ვიხარ. აგზალულია გადაღება. ვიხარ. იმ ფონზე, როდესაც ნახევარი საქართველოს განწირულია პრაქტიკულად საშიმშილოდ და ამ სტიქიამ გაანადგურა მთელი ქვეყანა, აი სააკაშვილი, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი, აი აქ, აი ამ რესტორანში, რა ქვია ამას, ბუდაბარში ცეკვავს და ერთობა და ეს არის დანაშაული და ეს არის, რა ვიცი, სამარცხვინო რაღაცა. ბავშვი, რა შეიძლება?
რატო არ შეიძლება პრეზიდენტი რო ეხა ღამის 4 საათზე შანგრილაში თუ რა ქვია იმას იქ ცეკვავს ეგ შეიძლება მერია სამუდამოდ შეთანხმებული ჩემოკარგული რა უნდა იყოს გადაღება ეს სამსახურა ეკონომიკისა და მშვიდობის ინსტიტუტის მონაცემებით საქართველო არამშვიდობიანი ქვეყნებს შორის ბოლოდან მესამეა. კვლევაში პირველ ადგილს სომალი იკავებს, შემდეგ კი ავღანეთი და სუდანი მოდის. ორგანიზაციამ კვლევა 23 ფაქტორის გათვალისწინებით აწარმოა. შედეგების მიხედვით ბოლო წლებში სიტუაცია მკვეთრად გაუარეს და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებსა და ჩრდილოეთ აფრიკაში. ახლა კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით მესტიას, სადაც ცოტა ხნის წინ საიდანაც დაიყვანეს სპეცრაზმი პირდაპირ სატელეფონო ხაზია ჩვენი კორესპონდენტი მესტიიდან პატა ლაგველავა. პატა, ისმენთ, რა ვითარებაა მესტიაში? ახლა იფარში სიმშვიდეა სოფო, მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ იფარის მცხოვრებლები პოლიციისგან ზეწოლის შეწყვეტას ითხოვენ. იძინა ივანიშვილის სოფელში ვიზიტის შემდეგ, როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათზე ზეწოლა ცდება პოლიციის მიერ. ეს სოფელია, სადაც ივანიშვილს ყველაზე მეტი მხარდამჭერი დახვდა სვანეთში. კერძოდ, ორი ოჯახის მეტი იფარში ყველა გამოვიდა ივანიშვილის შესახვედრად და ეს ორი ოჯახი, ერთი იყო პოლიციელი და მეორე გამგებლის ოჯახი. სწორედ ამ ერთ-ერთ პოლიციელის ოჯახთან მოუხდა სოფელს შელაპარაკება. კერძოდ, პოლიციამ რამოდენიმე დღის წინ სცემა ადგილობრივი ირაკლი პირველი და სწორედ ამას აპროტესტებდა ადგილობრივები, ამას აპროტესტებდნენ და შეხვდნენ გუშინ ამ ოჯახის წარმომადგენელს, პოლიციელის ოჯახის წარმომადგენელს, რომელთანაც მათ სიტყვიერი შელაპარაკება ჰქონდათ. პოლიციელის ოჯახმა ამის შემდეგ გამოიძახა სპეცდანიშნულების რაზმი, 4 პიკაპი ამოვიდა ადგილობრივების ცნობით აქ წუხელ და პატრულირებდა ლებას ახდენენ. მათ თითქმით მითითებებს იძლეოდა ასევე ადგილობრივი გამგებელი. რაც შეეხება ამ დროისთვის იფარში არის სიმშვიდე ჩვენი მყოფებით პოლიციის შენობაშიც, თუმცა პოლიცია ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევა არ მომხდარა და უბრალოდ ეს ადგილობრივების მოგონილია. ჩვენ შევხვდით თვითონ პოლიციელის დავით ხორგუანის მშობლებსაც, თუმცა ისინი ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა და პოლიცია მსგავს რაღაცაზე არ წავიდოდა სოფელში, უბრალოდ ეს ადგილობრივებმა მოიგონეს. ესო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სოფელ იფარში ოპოზიციური განწყობაა მოსახლეობაში და ისინი პოლიციას თხოვენ, რომ შეწყდეს ზეწოლა სოფო. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ადგილზე და კიდევ ვარკვევთ, თუ რა ხდებოდა გუშინ ამ სოფელში. დიდი მადლობა, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით მესტიას მომდევნო გამოშვებაში. მე შეგახსენებთ, ეს იყო პაატა ლაგვილავა. ეთერში ახალი სამზამთავრობის ხდომა ქუთაისში, რიგით მეორეს ხდომას პრემიერი ვანო მერაბიშვილი უძღვებოდა, მამთავრობის უახლოეს ჯერმებზე ისაუბრა. დეტალებით პირდაპირ ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე ისაუბროს. მირიან, მოგესალმებით, გისმენთ. დიახა, ქუთაისში გამართული მთავრობის ხდომა სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. აი აქ ქუთაისის მთავრობის სახლში პრემიერ-მინისტრთან ერთად მთავრობის ყველა მინისტრი შეიკრიბა. თუმცა აღსანიშნავია, რომ ხდომა იყო დახურული, ჟურნალისტებს არ მოგვეცა საშუალება თვალიგვედენებინა ხდომის მიმდინარეობისათვის. ჩვენ არ დაგვირიგდა ასევე დღის წესრიგი ხდომის დაწყებისას. ოპერატორები დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში დაუშვეს სხდომათა დარბაზში და პრემიერ-მინისტრმა ტელევიზიებისთვის კომენტარი სწორედ ამ დროს გააკეთა. ბუნებრივია, სხდომის დასრულებისას ჩვენ ვეცადეთ, როგორც პრემიერ-მინისტრისგან, ასევე მთავრობის სხვა წარმომადგენლებისგან გაგვეგო უფრო დეტალურად საკითხები სხდომისა, მაგრამ უმეტესობა მათგანმა კითხვებზე პასუხების გაცემა არ ისურვა. ამიტომ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ სწორედ იმ კომენტარს, რომელიც ვანო მერაბიშვილმა სხდომის დაწყებისას გააკეთა. ჩვენ უკვე გაკვეთებული გვაქვს გეგმა, თუ რომელი მინისტრი რომელ რაიონში წავა, ვის შეხვდება, რა პრიორიტეტებს დავსახავთ. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გავიგოთ ის რეალური პრობლემები, რომელიც აწუხებს ხალხს რაიონებში. ჩვენ აპირებთ მთელი იმერეთის რეგიონის მოვლას.
დიახ, ვანო მერაბიშვილის განცხადებით მთავრობის მთელი შემადგენლობა აი მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში იმერეთის რეგიონში დარჩება ყველა მინისტრი, მინისტრის მოადგილე ან მთავრობის რომელიმე წარმომადგენელი პირადად მივა ადამიანებთან, მოსახლეობასთან, რომ უფრო კარგად გაიგოს ადგილზე თუ რა პრობლემებია მოსაგვარებელი და სწორედ ამ საჭიროებების გამოკლების შემდეგ დაკორექტირდება შემდეგი წლის ბიუჯეტი. ვანო მერაბიშვილმა ისაუბრა ქუთაისში ასევე დასაქმების საკითხის მოგვარებაზე, მან ახსენა პროგრამა კარდაკარი, რომელიც უკვე დაწყებულია და რომელიც დასაქმების მსურველთა რეგისტრაციას ისახავს მიზნად. მისი თქმით, მთავრობა ყველაფერს გააკეთებს უახლოეს მომავალში, რომ დასაქმების საკითხი ქუთაისში მოგვარდეს. ისაუბრა სკოლების რეაბილიტაციაზე, განათლების მინისტრი ვანო მერაბიშვილის თქმით, იმერეთის რაიონებში მივა ყველა სკოლაში, გაიგებს რომელი სკოლა რა მდგომარეობაშია, რომ შემდეგ დაისახოს გეგმები და ჩამოიწეროს ყველა ის სკოლა, რომელიც რეაბილიტაციას საჭიროებს. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ახალი სტრატეგია, მთავრობის ახალი სტრატეგია, მეტი სარგებელი ხალხს სწორედ მთავრობის წევრებისგან გაიგოს მოსახლეობამ. ხარა გაუჩნდა ვანში, ჩვენ ვიწყებთ ახალი სავანტყოფო მშენებლობას და ამით პრაქტიკულად იმერეთში ჩვენ დავასრულებთ, ყველა რაიონში იქნება სავანტყოფო. ასევე ჩვენ ვიწყებთ ძალიან ბევრი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საწარმოს მონახულებას, ჩვენ ვაპირებთ რამოდენიმეს ირიგაციის არხის გახსნას, ჩვენ ვაპირებთ შეხვდეთ ჩვენ გლეხებს და მოუყვეთ მათ რა გეგმები გვაქვს ჩვენ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვულით აბსოლუტურად იმერეთის ყველა რაიონს, მაგრამ ბუნებრივი ამას გავაგრძელებთ და საქართველოს ყველა რეგიონში ჩავალთ, ისედაც ჩავდივართ რეგულარულად და დაველაპარაკებით ხალხს, რათა გავიგოთ მათი პრობლემა და მეორეს რო გავაცნოთ. დიახ, თავრობის ხდომა, როგორც დასაწყისში ვახსენეთ, ქუთაისში ცოტა ხნის წინ დასრულდა და ეხლა უნდა ვივარაუდოთ, რომ საქართველოს თავრობის წარმომადგენლები იმერეთის სხვადასხვა რეგიონში თუ რაიონში სწორედ პრემიერ-მინისტრის დავალებას უნდა ასრულებდნენ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ქუთაისიდან მირიან გორგოძე საუბრობდა. ქუთაისში მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კულტურის მინისტრმა ნიკოლოზ როროა ბარდატის ტაძარზე მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. იგი ბარდატის ტაძართან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალურ დირექტორ პიკაპი ბაჩეიშვილთან ერთად იმყოფებოდა. ამ დროისთვის ტაძარზე სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს და სექტემბრისთვის დასრულდება. როროამ ის ბრინჯაოს ჯვარიც ნახა, რომელიც ტაძრის გუმბათზე განთავსდება და ქუთაისის ნებისმიერი ადრილიდან გამოჩნდება. თუ რამდენიმე კვირაში ეს ყველაფერი იქნება დასრულებული და ბაგრატი თავისი პირველ ქნილი ჩვენიერებით დადგება ჩვენ წინაშე. ამ წუთას დგინდება ბოლტეს ყველეთი ესეთი ჩვენი გეგმითი დათვალიერება, დგინდება გადახურვის დეტალები და ვადები და სწორედ ამიტომ არ ახლა აქ. ფაქტობრივად ნულოვანი სეისმური მდგომარეობიდან ტაძარი მისულია 9 ბალიან სისტემის გაძლების კონდიციამდე, ეს არის ძალიან მტკიცე შეხული და ახლა მიმდინარეობს უკვე გადახურების მონტაჟი, ძალიან ძვირფასი და კეთილშობილი სპილენძის მასალა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ საკონსულო აღრიცხვაზე დაყენების პროცედურაში კორექტირება შეიტანა. საკითხის საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილიდან ცნობას ეხება, რომლის წადრენის ვალდებულება სამინისტრომ გასულ თვეს შემოიღო. სამინისტრომ საჭირო დოკუმენტებს საცხოვრებელი ადგილიდან ცნობაც დაამატა, ასეთი ცნობის წადრენის ვალდებულების დაწესებას არასამთავრობო სექტორის პროტესტი მოყვა. მათ ეს დეტალი უცხოეთში მცხოვრები თანამემამულების მიერ არჩევნებში მონაწილეობის მიღების გართულებად მიიჩნიეს. არასამთავრობო სექტორის პროტესტის შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ცვლილებები კიდევ განახორციელა და დაადგინა, რომ ადგილსამყოფელი ქვეყნის სპეციფიკიდან გამომდინარე ასეთი ცნობის არარსებობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება პირმა წარადგინოს სხვა ოფიციალური დოკუმენტი, რომლითაც პირის საცხოვრებელი ადგილის შესახებ ინფორმაცია დასტურდება. საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ქართველი ემიგრანტების საპროტესტო აქციების საზღვარგარეთ. სულ ბოლოს ჩვენი თანამემამულები კანადაში, ქალაქ ტორონტოში შეიჭრნენ და მინისტრის ბრძანების გაუქმება მოითხოვეს. ქართველი ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ საკონსულო აღრიცხვაზე დადგომის წესის გამკაცრება უცხოეთში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის საშუალებას არაძლევს. შეიხსენებთ ანალოგიური მოთხოვნით აქცია ამერიკაში, იტალიასა და გერმანიაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმაც გამართეს.
ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერების მიერ გურჯაანში მხარდამჭერების დამასპინძლების საკითხს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შეისწავლის უწყება გუშინდელის შეხვედრის დეტალებით უკვე დაინტერესდა და აუდიტის სამსახურის შეისწავლის ჰქონდა თუ არა ამომრჩევლის მოსყიდვას ადგილი. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით ქრისტიან დემოკრატების ლიდერები გუშინ გურჯაანში დიდების მემორიალზე კახეთის სხვადასხვა რაიონებიდან მიკროავტობუსებით ჩამოყვანილ მხარდამჭერებს შეხვდნენ. ცენტრის ცნობით შეხვედრის შემდეგ პარტია მემორიალზე შეკრებილ ხალხს მწვადით, კიტრით, პომიდრით, პურით და ღვინით უმასპინძლა. დიდების მემორიალზე მადიდები დაახლოებით 1000 რაზე იყო გაშლილი. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა შოთა ხაბარელმა ფონიჭალის მოსახლეობას წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. პარალელურად შეხვედრის ადგილზე უცნობი პირები გამოჩნდნენ, რომლებიც შეხვედრის ჩაშლა შეეცადნენ. მათ ხაბარელს მანქანაში ჩაჯდომა და იქ საუბარი მოსთხოვეს. ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ხაბარელი არ გაუშვეს, რადგან მათი თქმით ეს პირები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, პრობაციონერები და პოლიციის თანამშრომლები იყვნენ. ხაბარელის თქმით, ქართული ოცნება კვლავ სისტემატურად გააძლევს მოსახლეობასთან შეხვედრას, ნაციონალურ მოძრაობას კი მოუწოდებს თავი შეიკავოს მსგავსი ქმედებით. ხარს ატყუილებს ყველაფერს, თავის სპორტსმენებს ფული არ გადაურიცხა, იმიტომ რომ არიან ძალიან ბევრი სპორტსმენები, რომლებიც არიან უკმაყოფილო და აქ მოდის და ხალხი ადარებს იმას, რომ ვითომ ხალხი ახლა გუშმენ მე ტელევიზიას და ინფორმაციას ვიგებ. ჩვენ ვაგრძელებთ შეხვედრებს, ჩვენ მივალთ ყველა ადამიანთან, ყველა ოჯახში, ყველა უბანში მივალთ შეხვდებით ადამიანებს და ჩვენ ასეთი პროვოკაცია არ შეგვაჩერებს. ერთი ნაბიჯი უკან არ იქნება, ჩვენ წავალთ მარტო წინ, იმიტომ რომ ჩვენმა ხალხმა ამოისუნთქა. დაუდგენელი პირები რომ მოვედით, დაგხვდნენ აქ და რომ ვეკითხებოდით თუ რაში იყო საქმე, კუთხეში მიიწევდნენ და ვერაფერი ვერ გავიგეთ. საერთოდ მოხდა ერთი ორჯერ გაყვანა ამ კაცის, ცალკე საუბარი უნდოდათ ამ კაცთან. Ну, срулат титонас вериყვნენ ჩამოყალიბებული თუ რა უნდოდათ საერთოდ. ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა დავით ფაცაციამ საარციო საზრდოობა თელასთან ბრიფინგი გამართა. ახალგაზრდები ქართული კომპანიების რუსეთის სახელმწიფოზე გასხვისებას თელასის დირექტორად ზურაბ არსოშვილის დანიშნვას და კვალიფიციური თანამშრომლების სამსახურიდან დათხოვნას აპროტესტებენ. დავით ფაცაციას განცხადებით არსოშვილმა გამოცდილი თანამშრომლების ადგილზე მისი ახლობლები დანიშნა. ის რაც ხდება დღეს თელასში არის ყველაზე ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ თანამშრომლობს ხელისუფლება რუსეთის ხელისუფლებასთან. თელასში დღეს დირექტორად ზის ზურაბ არსოშვილი, ადამიანი რომელიც იყო შიდა ქართლის გუბერნატორი, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წამყვანი სახე, დღეს არის თელასის დირექტორი. მას მოყავს თავის თქვა სამსახურში ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები, მაღალჩინოსნები, თავის დაახლოებული მეგობრები. ჩვენ მოვითხოვ რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს მსგავსი მოქმედებები თელასის თანამშრომლების მიმართ, დაუყოვნებლივ შეწყდეს ყოფილი თანამშრომლების და გამოცდილი კადრების განთავისუფლება და აი ამ გამოუცდელი, ეთქვა, პუნქტმაგარი კოორდინატორების დანიშნა თელასის აი ამ სტრუქტურაში. წინა საარჩევნო ტყიბულში ადგილობრივებთან შესახვედრად რაიონის დეპუტატი პავლე კუბლაშვილი ჩავიდა. მოსახლეობა ამბობს, რომ 4 წლის განმავლობაში დეპუტატი პირველად ნახეს. შემპირდები და მომატყობასა მიმართა ტყიბულის მკვიდრმა ანდელინა კოტელაძემ, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს, როგორც ადგილობრივები ამბობენ, წინა წლებში მოსმენილი ყველა წინა საარჩევნო დაპირება ტყუილი აღმოჩნდა. შაურზია შეერთებული ჩვენი მიდები. ხალი გრაფიკი ახან რატო უნდა იყოს? თუ თქვენ დედას, თუ თქვენ მეზობლებს და თქვენ სამეგობრებს ვეფეთები ვერ იქნა და ვერ შეხვდით. რა დაგიჩამეთ ღიმულება, გითხარ? თქვენ ვერ ნახეთ? მე ვერ შეხვდით, თქვენ ვერას. აი შეხვდით. დარგინა შემპირდები და მომავწევ ხდელიცა და დიაგვალიც არ იყოს და ჯობია გავჩვილდე. კარგი. უკეთესობისკენ არის თუ არა სიტუაცია? უკეთესობი და ნაბრარი ყოველი გაზიდარმის ფული მასეს ხა ყოველ გაზიდარმის ინციატმოდეთში ყოველი დარმის ძველმანებში რომ ახლის ხინვისთავი არ აქ და კარგად რო გონდეს საქმე მოწყობილი ასე არ იქნება. საჩხერის გამგებელს ზურაბ ცერცვაძე სოფელს ხვიტორში მოსახლეობასთან მწვავე შეხვედრა ჰქონდა. ცერცვაძე ადგილობრივებს ხელისუფლების ჯერმებსა და დაპირებებზე ესაუბრებოდა, თუმცა ხვიტორელებმა ამ დაპირებების მიმართ უნდობლობა გამოთქვეს და გამგებელთან შეხვედრაზე ღიად გამოხატეს ბიძინა ივანიშვილის მიმართ მხარდაჭერა. ამასთან მათ ასევე მოითხოვეს ხელისუფლებამ ივანიშვილს ხალხის დახმარებაში ხელი აღარ შეუშალოს. ცერცვაძემ კი ხვიტორელებთან მწვავე საუბრის მიუხედავად განაცხადა, რომ მსგავს შეხვედრებს საჩხერის რაიონის ყველა სოფელში გააგრძელებს და ყველა მწვავე თემას მოისმენს. იძინა საწავად. იძინა არის საჩხერისთვის კაი კაცი. ბევრი საქმე აკეთებს. ბევრი საქმე აკეთებს ახარს. მადლობა შეურევით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა
ამგზის კეთებაში ვინ დაგიშლის მაგა დააგემარო ვიცინას თუ შეუჩითხეს უკვე ბაო არო დაბერარა ხარ ხელფასო დაძლევე დღეს რასო სკულებს რაგრე ეს ხარ დებილები კი არ არის ეს დაწნარდი და მოგაწერული ხელფასო რა ოთხი თვია ხელფასი არა მიგია თქვენი ბარო არა რა ჩემი ბაროვით კანონმა შეზღუდა ზაო პოლიტიკა შემოვიდა კანონმა შეზღუდა დაეხმარო დამას არა დაეხმაროს მე ვინ უშვის კაცო თავრობა ვინ უშვი მე ქთამათა დაძლევე ეს არჩევნები და გაავძე დაძლევე ეს არჩევნები მე ვარ ის კაცი და დაინახები ვერ საძერმო გაცილებით მეტი იმედები ქონდა წლების განმავლობაში მათ ხელისუფლების მაგრამ იმასაც იხედებია რა გაკეთა ქვეყანაში რა პრობლემების მოგვარებას იყო ხელისუფლება გადართული მომდენო 4 წლის განმავლობაში ჩვენ ყველა ღონეს ვიხმართოთ ქართული სოფლები ფასად დავაყენოთ ჩვენი გაჭირვება გამოთვი და უთხარეს მეტში თორე გამოფილი ახლა ვაგის წვილები და ის აღარავის არ ერთს ხალხს კაცი დავთავრდა მაგათი ხავს შეგედებოდა გაჭირებული ისე მაგათი საქმე ასაც ველოდი ის იყო ნამდვილად რომ ის წინ დაგვიფერდებოდნენ და ამის მოლოდში ყოველთვის ვარ ისე გვიფერდებიან ეს ნამდვილად ასია მაგრამ შესრულებაზე რა მოგახსენოთ პრეზიდენტმა გურიდან წასვლისთანავე სარეზერვო ფონდიდან ოზურგეთის რაიონს კიდევ 9 მილიონი ლარი გამოუყურებს შეკეთება მრავალბინიანი სახლების სახურავების რემონტი და ეზოების კეთილმოწყობა. პრეზიდენტის ფონდიდან გადარიცხული 9 მილიონი ამ მიმართულებით უნდა დაიხარჯოს. გარდა ამისა გაიზარდა სოციალურ-კულტურული პროექტების დაფინანსება საკრებულოს დეპუტატი ლელა ნაცვალაძე ბოლო ერთ თვეში ბიუჯეტში 4-ჯერ შესულსულებებს მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს მისი თქმით მმართველი პარტია საბიუჯეტო სახსრებს არჩევნებში ხმების მოსაპოვებლად გამოიყენებს ასეთ კატეგორიულად უარ საკრებულოს თავმჯდომარე. თითქმის მილიონი ლარი დაიმატა ზურგეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს. ეს არის თანხები, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ყოლაბაში უნდა გათავსდეს. ეს ის პროცესი არის, რომლის შესახებაც მოსახლეობამ არაერთხელ მოგმართა ყოველს კოლექტიური წერილები, ნამზების, დაბინების, რეაბილიტაციის თაობაზე. ჩვენი მიმართულებაც ეგ არის, რომ ყოველი სრულება ბიუჯეტისა იყოს მიმართული ხალხის ასაკეთებლად. აშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე ცეცხლის ახალი კერა გაჩნდა. ხანძრის ლოკალიზებას მთელი ღამის განმავლობაში ვერტფრენებით ცდილობდნენ კახეთის სამაშველო სამსახურებთან ერთად ოპერაციაში. მონაწილეობას იღებენ თბილისიდან ჩასული სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. ხანძრის შედეგად 1100-ზე მეტი ფართობი დაიწვა, მათ შორის საძოვრები, მწყემსების დროებითი საცხოვრებელი და ფერმა. ნარწალში სტიქიის გამო ჟურნალისტები არ დაიშვებიან. ტერიტორიის ნახვა გინდა, რაღაც ხანძარი გაჩნდა, უკვე გითხრეს. როგორ? არა, არ გაჩნდა? არ გაჩნდა, რა თქმა უნდა, რა არის და არა, გვინდა რომ ჩავიდე ტერიტორიაზე. ხო, ირაკლი. ხო, შეიძლება მიზეზი ამიხსნათ ტერიტორიაზე, რატო არ მიშვებთ? თუ ნებართვა საჭირო, მითხარი იმ ნებართვას მოვიტან, რომ შევიდე და გადავიღო. ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატმა ლევან ბუაძემ სამტრედიის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელში ხიდის აგების აუცილებლობაზე ისაუბრა ამ თემაზე მან საკრებულოს წინ საგანგებო ბრიფინგი გამართა. ბუაძემ კატეგორიულად მოითხოვა დაუყოვნებლივ გამოიყოს თანხები და აშენდეს ხიდი იმაში რომ პრობლემა დღემდე მოუგვარებელია ლევან ბუაძე ადგილობრივ ხელისუფლებას ადანაშაულებს. ხიდის არარსებობის გამო დიდ ჯიხაიში, ეწერში, იანეთში, მელაურსა და ახალსოფელში მცხოვრები 4000 კომლი 16 წელია მიწის ნაკვეთების დასამუშავებლად დღეში 60 კილომეტრს გადის ალტერნატივ ლექსამ დინარე რიონზე ბორანია თუმცა არა უსაფრთხო. ორმხრივი გზა იქეთ აქეთ ხარჯებს რომ ადგილობრივ ხელისუფლებას არასდროს არ დაუყენებია ეს საკითხი და მათი პირდაპირი ფუნქცია და მოვალეობა იზრუნონ ხალხის კეთილდღეობაზე არა და ეს საკითხი მიყურებულია ეთერში ახალი სამზე დმანისის რაიონის სოფელ მაშავერის მოსახლეობას დღემდე არ მიეწოდება ბუნებრივი აირი. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ სოფელში მილები არსებობს, თუმცა ამის მიუხედავად 7 წლის განმავლობაში ბუნებრივი აირის მიწოდება მოსახლეობისთვის მაინც ვერ მოხერხდა. სოფლის რწმუნებულის ნოდარ ასტანიშვილის თქმით მიმდინარეობს დაზიანებული მილების რეაბილიტაცია და ორი კვირის შემდეგ მაშავერაში ეს პრობლემა აღარ იქნება. 7 წელია უკვე სრულდება რაც გაყვანილია სტრუბები, მაგრამ კომუნიკაციები ჯერ არ დასრულებულა. თუ ხალხს არავის არ აქვს შეყვანის შინ თაერი ბუნებრივი. ეხლა მაგრამ არჩევნები თუ გვექნება რემონტაკეთავენ. და გექნებათ არჩევნებისთვის? გექნება პასუხი გვპირდებიან და რა ვიცი. მე გაყვანილობა არის გაკეთებული რამოდენიმე წელში. რა კი არის ყო გაზი? ნუ ახლა მემდინარეობს რემონტის სამუშაოები, ხო? აღდგება. ბინების რეგისტრაცია უკვე გაკეთებულია. ძირითადად ჩემთლიანად. ახლა დავერიგებ რეგისტრაციას ის მოწმობს. დაიწერება განცხადება და დაიწყება გაზის შეყვანა.
პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელს ჯარების გადაუხდელობის გამო საბანკო ანგარიშები დაუყადაღეს. გიორგი მოსიაშვილი დაყადაღების ფარ სახელმწიფოს მხრიდან უსამართლობა დაფასებს. პოლიტიკური პარტია გადაწყვეტილების დასაჩივრებას სტრასბურგის სასამართლოში გეგმავს. 8 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლომ პოლიტიკურ პარტიებში 17 მოქალაქის უკანონო შემოწირულობების განხორციელება სამართალდარღვევაცნო, რის გამოც გიორგი მოსიაშვილს 114,125 ლარის ჯარიმის გადახდა დაეჭისრა. 125,070 ლარი დამაჯარიმა ამ უსამართლო სასამართლომ. ამის შემდეგ ეს ყველაფერი გადაეცა აღმასრულებელს და აღმასრულებელმა კიდევ მოუმატა პროცენტი, საბოლოო ჯამში გამოვიდა 114,000 ლარი. აქედან გამომდინარე აღმასრულებლებმა ყველა ჩემი საბანკო ანგარიშები ვითიბი ბანკში, ტიბისი ბანკში, ბანკ ქართულში დააყადაღეს ჩემი ანგარიშები. სტუდენტების მოსყიდვა ნაციონალურად ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას ინტერნეტ გამოცემა TS პრესის. სტატიაში წერია, რომ სტუდენტთა დასაქმების პროგრამის სამერჯობის ფარგლებში ფოთის პოლიკლინიკაში შემოსავლები სამსახურსა და კომპანიას სოკარში 15-მდე ახალგაზრდაა დასაქმებული. პროგრამის მიზანი, რომელსაც განათლების და მეცნიერების სამინისტრო პრეზიდენტის ინიციატივით ახორციელებს, სტუდენტთა კვალიფიკაციის ამაღლება. ექსპერტები კი აღნიშნული პროგრამის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენებაზე საუბრობენ. ვინ ახორციელებს პროგრამას სამერჯობ სტუდენტთა ნაწილი ზუსტად ინფორმირებული არ არის. ისინი არც ხელშეკრულებას და მის საფუძველზე ნაკის რვალდებულებებს იცნობენ, მაგრამ პროგრამით კმაყოფილი არიან და მართალ გუნდს მადლობას უხდიან. ერთ-ერთი სტუდენტი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა მუდმივად წარმატებულ პროექტებს ახორციელებს და მართალ პარტიას მსგავსი პროგრამის დაფინანსების საჯაროდაც მოუწოდებს. აღსანიშნავია, რომ ხშირ შემთხვევაში სტუდენტების სამუშაოზე არ დადიან, თუმცა ისინი ანაზღაურებას მაინც იღებენ. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით განხორციელებული პროექტი. ფოთის სამსახურში ან ბახარის რამდენიმე დეპარტამენტის სტრუქტურული ერთეულია, ქარის სერვისები და ქარის მონიტორინგის სამართველო და ახალ ეტაპზე იქა ხდება პრაქტიკანტების მომზადება და არა იმ პროგრამად, რომელსაც ფულში. ერთ-ერთი გავლენიანი სააგენტო ასოციეტედ პრესის საქართველოში არსებულ ვითარებაზე მასალას ამზადებს. ჟურნალისტი მარია დანელოვა განსაკუთრებულად ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესებით და ეკონომიკური მდგომარეობით დაინტერესდა. დანელოვა ბათუმში სასტუმრო ერაპალაში ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს ხელმძღვანელ ეკატერინე დუბლაძეს შეხვდა. საათნახევრიანი ინტერვიუს ძირითადი ნაწილი მედია ჯგუფის მიერ ეკატერინე დუბლაძისთვის სამუშაო პროცესში ხელშეშლის ფაქტებზე საუბარს დაეთმო. ამ ყველაფერს მიყარვათ ყოველთვის ქვეყნის პირველ პირამდე. გავიცნე კონკრეტული მაგალითი, როცა მსგავსი ზეწოლის ფაქტი ხდებოდა პრეზიდენტის შეხვედრაზე. მე თავდაპირველად პირველი ჯგუფი იყო და ეხლა უკვე ძალიან მომრავლდნენ და თითქმის ყველგან არიან, სადაც არ უნდა მიხვიდეს მედია ჯგუფები. იმერეთის შემთხვევაში პატარა რაიონებად ბუნებრივი ამ შემთხვევაში გეტყვით, რომ ისინი ჩდებიან მაშინ, როცა ჩვენ ვეხებით რაიმე ფორმით ხელისუფლებას ან იგივე ნაციონალურ მოძრაობას. ისინი არ ჩდებიან სოციალურ დახმარებებზე, როცა მუშაობთ რამე ისე პრობლემატურ თემებზე, როცა რაიმე ფორმით ვეხებით ხელისუფლებას. 2011 წლის 17 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე მორტული ზურაბ ტარყარაშვილის მკვლელობაში ეჭმიტანილი ირაკლი არლაძის ადვოკატებმა დავით პროტეტიშვილმა და მალხაზ ჯანდირაშვილმა საქალაქო სასამართლოში განცხადება შეიტანეს. ადვოკატები ტელეკომპანია იმედის ეთერში 30 ივლისს დასულ სიუჟეტს აპროტესტებენ. დავით პროტეტიშვილის თქმით, სასამართლომ არ მიიღო არლაძის უდანაშაულობის დამამტრიცებელი მასალები და ბრალდების მხარის მიერ ცრუ მოწმეების წარმოდგენა ხდება ამ ყველაფერში საინფორმაციო შეტევა დაერთო. ადვოკატების თქმით, გავრცელებული ადრები საქმის მასალებში არ არის და დიდი ალბათობით გაყალბებულია. სცენარი და ის ვერსია, რომელსაც საზოგადოებას თავაზობს ბრალდების ხარე, არის სრულ, ასე ჩვენ დავადასტურებთ, რომ იქ არ ყოფილა მოვლენების იმ გვარი განვითარება, როგორც წარმოდგენილი არის ჟურნალისტების ინტერპრეტაციის დროს. პარტია თავისუფალი საქართველოს ჯანმრთელობის მიმართულების ხელმძღვანელმა ჯანდაცვის პროგრამის პრეზენტაცია გამართა. პროგრამის მიხედვით ქვეყანაში იქნება სამი სახის მომსახურება. პირველი უფასო სამედიცინო მომსახურებაა, რომლის მიხედვითაც უფასოდ მოემსახურებიან იმ პაციენტებს, რომლებიც ასრულებენ ექიმის ყველა მითითებას. მეორე სახის მომსახურება იქნება სახელმწიფო დაზღვევა, რომლითაც ისარგებლებენ ის პაციენტები, რომლებიც ვერ მოხვდებიან უფასო მომსახურებაში, და მესამე სახელმწიფო ფასიანი მომსახურება ამ კატეგორიაში მოხვდებიან ის პაციენტები, რომლებიც არ მოისურვებენ ისარგებლებს უფასო და სადაზღვევო მედიცინით. სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია არის, ისევე როგორც პრეზიდენტის, პარლამენტის, მთავრობის, მოემსახუროს ხალხს
და შეუქმნას ის პირობები, რომ ადამიანს, როდესაც დასჭირდება სამედიცინო სამსახური, მივიდეს თავისუფლად და ჩაიტაროს მაღალკვალიფიციური სამედიცინო დახმარება. ის ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული იქნებიან თავიანთი ჯანმრთელობით, რომლებიც არ დაარღვევენ რეჟიმს, შეასრულებენ ექიმის ყველა მითითებას, სახელმწიფო მათ მოემსახურებათ უბასოდ და აღმოუჩენთ კვალიფიციურ სამედიცინო დახმარებას. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა რელიგიის თავისუფლების საერთაშორისო ანდარიში გამოაქვეყნა. ანდარიში 2011 წელს მოიცავს და მსოფლიოს 199 ქვეყანას შორის საქართველოსაც გულისხმობს. როგორც ანდარიშის ავტორები მიუთითებენ, მიუხედავად მთელი რიგის საკანონმდებლო ცვლილებებისა, საქართველოში კვლავაც რჩება რელიგიურ უმცირესობათა უფლებებთან დაკავშირებული პრობლემები. ანდარიშის ავტორები ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რელიგიურ უმცირესობათა ქონებრივი ინტერესების საკითხს მიიჩნევენ. პრობლემად რჩება ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის პრივილეგირებული საკანონმდებლო და საგადასახადო სტატუსი. პოლიციის რაიონის სოფელ რაჭისუბნის მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. რაჭისუბნელები ადგილობრივი ხელისუფლებისგან წყლის სისტემის რეაბილიტაციას, მზის აღდგენას და სამუშაო ადგილების შექმნას ითხოვენ. მოთხოვნები მათ დღეს რაჭისუბანში ჩასულ პოლიციის მუნიციპალიტეტის გამგებელს გიორგი დაუშულს გააცნეს. როგორც გამგებელმა მოსახლეობასთან შეხვედრაზე აღნიშნა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ყველა პრობლემის გადაწყვეტა შეეცდება. მისივე თქმით, მოსახლეობასთან შეხვედრები და პრობლემების ადგილზე გაცნობა რეგულარულად მოხდება. ეს არ იქნება ერთჯერად ესეთი ვოიაჟი, როგორც მე გავაჟღერე, ყველა ტერიტორიულ ორგანოს ეწოდება რომელ დღეს, რომელ საათს ვიქნები მე ჩემი თქმა გარკვეული შემადგენლობით და ადგილზევე მივიღებ მოსახლეობას და ადგილზევე მოვაგვარებ იმათ პრობლემებს, რა პრობლემით შეიძლება მომენტალურად გადაწყდეს ადგილზევე. პირადად მე დავსვი საკითხი სარწყავი წყლის შესახებ. ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს, ნიჭის მოსავალი არა საკმარისი არ არის წყალი და აი შევპირდა რომ რაღაცას გააკეთებს და არეგულირებს, ამის სრული მეტი გვაქვს. საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით ავტოსატრანსპორტო საშუალებების მართვის მოწმობები იცვლება. სატრანსპორტო საშუალებათა მართვის მოწმობის ფორმის დამტკიცების შესახებ ბრძანებულებას პრეზიდენტმა 26 აპრილს მოაწერა ხელი. ამ ბრძანებულების პირველი, მეორე და მესამე პუნქტები ძალაში დღეიდან შევა, გარდა მონაცემებისა, რომელიც მართვის მოწმობებში აქამდე იყო გამოყენებული, იცვლება მართვის მოწმობის დიზაინიც. ეთერში ახალი 32 ცხვეთში მიმდინარე მოვლენები ანტიპუტინური აქციები მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში კვლავ დაპატიმრებით დასრულდა. რუსეთის პრეზიდენტს აქციით ხვდებიან ლონდონშიც. ვლადიმერ პუტინი ლონდონში ხვალ რამდენიმე საათით ჩავა და ოლიმპიურ სოფელს მოინახულებს. დაგეგმილია შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კემერონთანაც. მოსკოვში ტრიუმფალურ მოედანზე ანტისახელისუფლებო აქცია ნაცნობის სცენარით განვითარდა. პოლიციამ 25-მდე აქტივისტი დააპატიმრა. დაკავებულთა შორისაა დრუგაია რასიას ერთ-ერთი ლიდერი ედუარდ ლიმონოვიც. დაპატიმრებით დასრულდა დემონსტრაცია სანქტ-პეტერბურგში. ორივე ქალაქში აქციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო აქციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეკრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. ანტიპუტინური აქცია გამართა ლონდონში რუსეთის საელჩოსთან. რუსეთის პრეზიდენტი ოლიმპიადაზე ხვალჩადის. 40-მდე დემონსტრანტი, რომელთა უმრავლესობა რუსები იყვნენ, პუტინის დიქტატორული რეჟიმის შექმნაში ადანაშაულებდნენ. ჩვენ პუტინის წინააღმდეგ გამოდივართ, რადგანაც ის არის არქიტექტორი და ლიდერი ამ სისტემისა, სადაც ხალხს აზრის გამოხატვისთვის ჯიან. იგი რუსეთის ავტორიტარული რეჟიმის მთავარი არქიტექტორია. ვლადიმერ პუტინი დიდ ბრიტანეთს ბოლოს 9 წლის წინ სტუმრობდა. ლონდონსა და მოსკოვში შორის ურთიერთობა 2006 წელს ალექსანდრე ლიტვინენკოს მოწამვლის შემდეგ დაიძაბა. საელჩოსთან აქციაზე ლიტვინენკოს ქვრივიც იმყოფებოდა. ალოგიკურია ის, რომ აღმოსავლეთ ევროპის დიქტატორს, ბელორუსის პრეზიდენტს ლუკაშენკოს ლონდონში ჩამოსასვლელად ვიზაზე უარი უთხრეს, მაგრამ პუტინს ამის უფლება მისცეს. პუტინის დიქტატორია ის, რაც რუსეთში ხდება, დემოკრატიისგან შორსაა. ვლადიმერ პუტინი კი ამასობაში ტვერის ოლქში ახალგაზრდების საზაფხულო ბანაკს სტუმრობდა. სიტყვით გამოსვლისას მან ყურადღება ფერად რევოლუციებზე გაამახვილა. ჩვენ რევოლუციების სერიის მომსწრენი გავხდით. ნარინჯისფერი რევოლუცია, ვარდების რევოლუცია ყირგიზეთში და სხვა რევოლუციები. არაფერი მაქვს საწინააღმდეგო იმ ხალხისა, ვინც სიმბოლოების გამოყენება ცდილობს. მე ის ადამიანები მაღიზიანებენ, რომლებიც საზღვარგარეთ დანერგილი ამ ტექნოლოგიების გადმოღებას ცდილობენ.
პუტინმა ახალ კანონზეც ისაუბრა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის საზღვარგარეთის აგენტის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მისი თქმით, უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები გარკვეულ პოლიტიკურ შედეგზე არიან ორიენტირებული. ჩრდილოეთ კავკასიაში არასტაბილური ვითარება რუსეთის ფედერაციაში ტერორისტული აქტების გარძელებას მოასწავებს. ამის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტის თანახმად, მოსკოვის საერთაშორისო ანტიტერორისტული ორგანიზაციებისა და გაერთიანებების საქმიანობაში აქტიურად მონაწილეობს პარალელურად რუსული ФСБ და საგარეო დაზვერვის სამსახური ამერიკის ფედერალურ საგამოძიებო ბიუროსა და ცენტრალურ სადაზვერვო სამსახურთან ერთად იბრძვის საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ. რეგიონში ძალადობის ძირითადი ფაქტორები სეპარატიზმი, ეთნიკური მტრობა, შურის ძიება, ბანდიტიზმი და ექსტრემისტული იდეოლოგია. ჩრდილო კავკასიაში არსებული ძალადობა ხანდახან რუსეთის სხვა რეგიონებზეც ვრცელდება. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთვული ბომბის შერტმას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გეგმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთვული ბომბის შერტმის ტექნოლოგიებს ეძებს. ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალას გამოიყენებს ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად. თეირანი ამტკიცებს, რომ ბირთვული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნებისთვის დარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შერტმის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტი დრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. President Morsi is his own man. ვიმსჯელებთ ირანის საკითხზე და იმ საფრთხეზე, რასაც ის რეგიონში წარმოადგენს. ჩვენი ქვეყნები ერთგულნი არიან იმისა, რომ ირანმა ბირთვული იარაღი არ შექმნას. ნებისმიერ სხვა გეგმასთან მიმართებაში არ იქნება სწორი ითქვას, რომ ჩვენ თავდასხმის რაიმე გეგმაზე ვაპირებთ მსჯელობას. ლიბიის აღმოსავლეთით ქალაქ ბანღაზიში აფეთრებამ სახელმწიფო სამხედრო დაზვერვის შტაბის შენობა მნიშვნელოვნად დააზიანა. თვითმხილველთა განცხადებით, საეჭვო პირმა მანქანიდან სავარაუდოდ ასაფეთრებელი ნივთიერებით სავსე ტომარა გადმოიტანა. დაზიანდა ახლოს მდებარე შენობებიც. აბედნიეროდ აფეთრებას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ტერაქტზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ ორგანიზაციას არ აუღია. კოლაფსში მყოფი ეკონომიკის დადასტურება ჩრდილო კორეამ გამორიცხული არ არის კაპიტალისტური ექსპერიმენტები დაიწყოს. ამგვარი ვარაუდი საფუძველს ექსპერტებს ქვეყანაში ჩრდილო კორეის ლიდერის ბიძის იან სონგ ტაიკის დაბრუნება აძლევს. იგი წარმოქმნის განმავლობაში სწორედ საბაზრო ეკონომიკასთან დაკავშირებული იდეების გამო იყო გაძავებული ქვეყნიდან. იან სონგ ტაიკი ამ ეტაპზე მეცნიერებისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მუშაობს. ფიქრობდა, იმედი მაქვს, რომ იან სონგ ტაიკი ჩრდილოეთ კორეის გლობალიზაციის გზით გაზღოლა შეძლებს, რადგან იგი სამხედრო სფეროდან არ მოსულა და განათლება საზღვარგარეთ აქვს მიღებული. უნივერსიტეტი ძალიან პოპულარულია. ფინანსებისა და მართვის დეპარტამენტის უფროსი სეულის უნივერსიტეტიდან ჩამოვიყვანეთ. ქვეყანაში ბევრი ცვლილება მოხდა. ცნობილი ამერიკელი მწერალი გორ ვიდალი 86 წლის ასაკში პნევმონიით გარდაიცვალა. მწერალმა, რომელმაც თავის დროზე ამერიკას მოწყენელობის და ლიტერატურის კერა უწოდა, 19 წლის ასაკში დაიწყო წერა. 1948 წელს გამოიცა მისი სენსაციური რომანი ჰომოსექსუალური თავარი გმირით. გორ ვიდალი პოლიტიკოსობასაც ეცადა, თუმცა სენატის არჩევნებში ვერ გაიმარჯვა. ითამაშა რამდენიმე ფილმში და აქტიურად იყო ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაში. გორ ვიდალმა ცხოვრების დიდი ნაწილი იტალიაში გაატარა. After a battle with pneumonia, they say he'd been sick for some time. He died at the age of 86, people putting him in the same kind of literary echelon as Norman Mailer and Truman Capote. Again, Gore Vidal did. გვატემალაში ვულკანმა სანტიაგოიტომ გაიღვიძა. დედაქალაქიდან 200 კილომეტრის დაშორებით კრატერიდან ფერფლი იფრქვევა. კვამლი 12 კილომეტრის რადიუსზე ვრცელდება. ხელისუფლება მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს. შეზღუდული მხედველობის გამო ვულკანიდან 15 კილომეტრის რადიუსში ფრენა აიკრძალა. სანტიაგოიტო გვატემალას ყველაზე აქტიური ვულკანია და მის ამოფრქვევას 1929 წელს 5000 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. ვარშავაში მადონას კონცერტის არძალვას ითხოვენ, რადგან იგი ვარშავის 1944 წლის აჯანყების თარიღს ემთხვევა. ყოველი წლის 1 აგვისტოს პოლონელები ნაცისტების წინააღმდეგ აჯანყების დროს დაღუპული 200,000 ადამიანის ხსოვნას მიაგებენ პატივს. ცეცხლმოკიდებული ჯვრით და ეკლიანი გვირგვინით შემკული მადონა კი მათი აზრით მორწმუნეებს შეურაცხყოფს. ერთ-ერთმა კათოლიკურმა ორგანიზაციამ კონცერტის წინააღმდეგ სოციალურ ქსელებში კამპანიაც კი დაიწყო სახელწოდებით „არ წახვიდეთ მადონას სანახავად“, რასაც 50,000 ადამიანი უკვე შეუერთდა. იაპონელებმა 4-ენაზე მოსაუბრე რობოტი შექმნეს. ტავაბო ტოკიოს ტოშზე დამთვალიერებლებს ჯიდობას გაუწევს. რობოტი დღე-ღამის განმავლობაში მხოლოდ დასატენად ჩერდება.
ჰოსპიტალიტი აფრერეს ეკლომედას დეგამბარიმას ნოდე. ნარინჯისფერი მოლაპარაკე რობოტი სახელად ტავაბო ტოკიოს კოშკის ახალი გიდია. დღეიდან ის უკვე შტატიანი თანამშრომელია და ტურისტების ნაკაცმო ემსახურება. კოშკს ყოველწლიურად 100,000-ზე მეტი დამთვალიერებელი ხავს და მათი რაოდენობა სულ უფრო იზრდება, ამიტომ ტავაბოს დახმარება საჭიროა. ტავაბომ ხალხის სიყვარული და ყურადღება უკვე დაიმსახურა. დამთვალიერებლების განსაკუთრებულ აღფრთოვანებას კი ის იწვევს, რომ რობოტი იაპონურ, ჩინურ, ინგლისურ და კორეულ ენებზე საუბრობს. კავაიში. საოცარია, რომ იგი 4 ენაზე საუბრობს. Сугоку айкёнару каоде. Бавшобс ტავაბო ძალიან მოსწონთ. ისინი უკვე დამეგობრდნენ. კარგი გამოგონება. Сугоку подомони ადამიანი კოლეგებისგან განსხვავებით ტავაბო ყოველდღე მათ შორის შაბათ კვირასაც მუშაობს. იგი მხოლოდ ერთ შემთხვევაში, ისიც დასატენად ჩერდება. და კიდევ ერთი განსხვავება, ტავაბო უხელფასოდ მუშაობს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბებით ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით.